Ვიწყებთ სტუდიაში საუბარს ბატონ ბადრი ჯაფარიძესთან და ახლა როცა ველოდი თქვენთან საუბრის დაწყებას, უცბად მეხსიერებაში ამომიტივტივდა ვიდეო კადრები თქვენ და მამუკა ხაზარაძე ლონდონში საფონდო ბირჟაზე TBC ბანკის აქციების განთავსების პროცესს რო ესწრებოდით, ეს ცნობილი კადრი რო დაკრავენ ხოლმე მას რა ქვია ხელკეს თუ არ ვიცი მას რა ქვია და ეს ისტორიული მოვლენა ყოველას გვახსოვს არა იმდენ მხოლოდ TBC-ის ისტორიისთვის საქართველოს ბიზნეს სუბიექტი საფინანსო ინსტიტუტი თორშტები პირველა და შემდეგ იყო საქართველოს ბანკი ხო თუ პირიქით ბანკი უფრო ადრე იყო მაგრამ ეს იყო ყველაზე დიდი ეგრეთ წოდებული IPO საერთოდ ლონდონის საფონდო ბირჟის ისტორიაში ეგრეთ წოდებული არა ინდექსირებული IPO ეს ხო ყველაზე დიდი ისტორიაში IPO ანუ პირველი ყველაზე დიდი გატანა თვითონ მოცულობის თვალსაზრისით აქციების თქვენ ხართ ცოცხალი მომსწრე და მონაწილე საქართველოს საბანკო სისტემის მშენებლობის ხო წლების განმავლობაში ნუ აი დაწყებული იქინა როდესაც საბჭოთა კავშირის ნგრევისა და მოსახლეობის დეპოზიტების განიავების შემდეგ ზოგადად საბანკო სისტემის მიმართ იყო ძალიან ღრმა უნდობლობა წლების განმავლობაში მიღწეული იქნა შედეგი, როდესაც ქართული ეკონომიკის ბურჯებად იქცა საფინანსო სისტემა და საბანკო სისტემა. პრობლემები იყო, როგორც ინახა ხელისუფლების დროს, ამ ხელისუფლების დროსაც მოყოლებული 2012 წლიდან, ნუ ხა ამ ხრე თუნდაც უშუალო თქვენი მამუკა ხაზარაძის და ბატონი წერეთლის საქმის ხსენება ღირს, მაგრამ ისე რომ ეროვნული ბანკის ესეთი აშკარა ინსტრუმენტალიზაცია მომხდარიყო პოლიტიკურ სამართლებრივ პროცესებს ჩარევის, ასეთი არავის ახსოვს. რატომ არის საფრთხის მატარებელი სების ეს გადაწყვეტილება ქართული ბიზნესისთვის და რიგითი ადამიანებისათვის? სამშვიდობის, ეხლა მოდი ვთქვათ, რომ ჩვენ ქვეყანას წილას და ესეთი ბედნიერება, რომ ძალიან სტაბილური სამაგო სისტემა აქვს და 2008 წლის ომის შემდგომ რომელიც დაემთხვა ამავდროულად ფინანსურ გლობალურ კრიზისს, რომელსაც გადაყვა უზარმაზარი ბანკები. ქართულმა საბანკო სისტემამ შეინარჩუნა სტაბილურობა და დობის ხარისხით 2008 წელს, როცა გამოკითხვა ჩატარდა, იყო პატრიარქის არმიის შემდგომ მესამე ადგილზე. იმიტომ რომ ყველაზე კრიზისულ მომენტებშიც კი შეძლო ფეხზე დგომა და მე მიმაჩნია, რომ ეს სამაყო ამბავია. და ხა რა შეეხება ეროვნულ ბანკს, სულ მუდამ უნდოდა სრული კონტროლი დაემყარებინა ქართულ ოსნობას ეროვნულ ბანკზე. წინა მართველის პერიოდში ნაწილობრივ ეს მოახერხეს და გამოიყენეს მაშინ წინა მართველი, წინა პრეზიდენტი ეროვნული ბანკის ჩვენს წინააღმდეგ რეპრესიების განხორციელებისთვის, მაგრამ სრულად, სრული მასშტაბით ვერ მოახერხეს მაშინ ამ ინსტიტუციის დაქვემდებარება და შემდგომ ყველა ნაბიჯი გადაგდეს იმისათვის, რომ ეს დაქვემდებარება განეხორციელებინა და მიეტაცათ სრულად ეროვნული ბანკი. ამას ემსახურებოდა ქალბატონ თურნავას იქ დანიშნა, შემდგომ გახსოვთ, რომ ის ვიცე-პრეზიდენტობის პოსტიც შეგნებულად, პირველი ვიცე-პრეზიდენტის პოსტი შემოიღეს შეგნებულად ქალბატონ თურნავასთვის, რომ ის ყოფილიყო მოქმედი პრეზიდენტი ეროვნული ბანკის და ეს ყველაფერი ასე თანმიმდევრულად განახორციელეს, რომ დაექვემდებარებინათ სრულად ეროვნული ბანკი. რატომ? სწორედ იმისათვის, რომ გამოიყენონ ეროვნული ბანკი მათი მიზნებისთვის. რაც გუშინ მოხდა, ხო? გუშინ რაც მოხდა, იყო პირდაპირ დაუფარავი, ესე იგი, მცდელობა, რომ შეექმნათ ფანჯერა ადამიანის, რომელიც სანქცირებული არის შეერთებული შტატების მიერ, მას გამოეტანა თავისი თანხები საბანკო ანგარიშიდან. ეს იყო ამის ამოცანა. და ეს ამოცანა შეასრულეს. ეხლა შეუძლიათ მას მოქალაქეობა შეუწყვიტონ. შესაბამისად უკვე ეს გადაწყვეტილება სების აღარ იქნება აქტუალური ამ კაცისთვის. შეწყვეტა ამ ეტაპზე შეიძლება მისთვის სასარგებლო აღმოჩნდეს. არა, უკვე მან ამოცანა ამოცანა გადგა. ამიტომაც აქვს მნიშვნელობა ის ფიზიკურად რო თბილისში არის სახელმწიფო. ისიქა, გერეთ ხო, ადვილი გა. მარტივი ანალიზი გვაჩვენებს. მარტივი ანალიზია ამის გასაკეთებელი, რომ მიხვდე რატომ გააკეთეს ეს გუში, ხო? იმიტომ რომ ერთ პიროვნულად მიიღო ქალბატონ თურნავას გადაწყვეტილება, სრული ინგნორება მოახდინა საბჭოსი, სრული ინგნორება მოახდინა იმის, რომ ეს გადაწყვეტილება იმის შემდგომ, როდესაც მათ გაყინეს თანხები ფარცხალაძის ანგარიშებზე, იქნებოდა დიდი დარტყმა ეროვნული ბანკის რეპუტაციისთვის. მიუხედავად ამისა, მათ ეს გააკეთებინეს თურნავას იმისათვის, რომ წვდომა დაებრუნებინათ და თანხები გამოეტანა ანგარიშიდან
ფარცხალაძეს, ეს იყო ამოცანა. მეორე ამოცანა სხვა რაღაცაა. ეხლა მეორე ამოცანა, იცით რა, აი ფარცხალაძის თანხები ერთია და მეორე მომავალში დასაქცირდება, პირდაპირ საქართველოს მოქალაქე. საქართველოს მოქალაქე თუ დასაქცირდება, პირდაპირ გეტყვით, ეს ნიშნავს იმას, რომ მას პრაქტიკულად გადარიცხვები, ანუ საბანკო მომსახურების არანაირი მიღების საშუალება არ იქნება საქართველოში. არანაირი მიღების საშუალება არ იქნება, ანუ სამართო გადაწყვეტილების კომპონენტი რადგან შეიძლება. სამართო გადაწყვეტილება არის გაყინვასთან დაკავშირებით, ფულის გაყინვასთან, მაგრამ ბანკებს შეუძლიათ აბსოლუტურად თავისით მიიღონ გადაწყვეტილება ანგარიშების დახურვასთან დაკავშირებით. აი დღევანდელი განცხადებები სისტემური ბანკების და არა მარტო ამაზე მეტყველებს, ისინი მაინც სამხედრო გადაწყვეტილებას. სისტემური ბანკები ზრუნავენ არა მხოლოდ იმაზე, რომ შესრულდეს სანქციები, არამედ სისტემური ბანკები მუდმივად კონტროლდებიან იმასთან დაკავშირებით, რომ მათ საეჭო წარმომავლობის ფული არ მიიღონ ანგარიშში. ხო, მაგრამ ეროვნული ბანკი ეუბნება, რომ საეჭო წარმომადგენლობისად შენ ამერიკის შეერთებული შტატების CIA-ს და სახელმწიფო დეპარტამენტის გადაწყვეტილებებს კი ნუ მიიღებ, არამედ მურუსიდის სასამართლოს გადაწყვეტილებებს. სისტემური ბანკები, რომლებიც ასე განმარტა ქალბატონმა თურნავამ, რაც თქვა, ეს კიდევ ერთი ამბავია, მანის ის თქვა, რომ საერთაშორისო სავალდებულები აქვს ცალკეო. სისტემური ბანკებს მართლაც ესეა. თურნავა რა სიტყვის, ამის მიუხედავად ბანკ საერთაშორისო ვალდებულები აქვს სისტემურ ბანკებს, იმიტომ რომ ეს ლონდონზე საფონდო ბირჟაზე ხარ და იქ ივაჭრები, შენ რეგულირდები გაერთიანებული სამეფოს რეგულატორის მიერ. მეორე სხვა, იმიტომ რომ ეს არის მნიშვნელოვანი, ხო? შესაბამისად, ხალბახიძის და თურნავას ვერსიით ეს საქართველოს კონსტიტუციასთან წინააღმდეგობაში თუ მოდის? არ მოდის წინააღმდეგობაში არანაირად. ყველა ბანკს შეუძლია გადაწყვიტოს ყოველგვარი ზედმეტი ახსნა გამარტების გარეშე დაუხუროს ანგარიში ნებისმიერ მის კლიენტს, თუ მას მიაჩნია ეს საჭიროდ და თუ მას მიაჩნია, რომ ეს კლიენტი არის საეჭო, უბრალოდ საქმე აქვს საეჭო წარმოშობის თანხებთან და მით უმეტეს თუ მე აღმოჩნდა, რომ ის სანქცირებულია, რა თქმა უნდა, ყოველგვარი ეროვნული ბანკის თანხმობის გარეშე მას შეუძლია დაუხუროს ანგარიში. მას არ შეუძლია გაუყინოს ფული ანგარიშზე ბანკს, კომერციულ ბანკს, თუ არ არსებობს სასამართლო გადაწყვეტილება, ან არ არსებობს ეროვნული ბანკის დახურვასა და გაყინვას შორის რა განსხვავება? განსხვავება არის ის, რომ დახურვის შემთხვევაში სთხოვს კლიენტს სასწრაფოდ გაიტანოს თანხა მისი ანგარიშში. პრობლემა მაინც არ ქონია, იმიტომ რომ თანხას თუ გაიტანს, ის ამ თანხას არ კარგავს. ხო, დაკარგვით არ დაკარგავს, მაგრამ იმ თანხას ვერ გადარიცხავს საბანკო არხებით. ხო, ამას შეეზღუდება საბანკო ტრანზაქციები, მაგრამ თანხაზე წნომა ექნება, გააკეთებს ასე რა, გუშინ გააკეთებს ფიზიკურად, რაც გააკეთებს დიდი ალბათობით ფასხალით, რაც გუშინ გააკეთებს. ანუ ეს მექანიზმი ჩართეს ასე ვთქვათ, ეს ჩანს გუშინ, რომ გაყინული, რაც ეროვნულ ბანკმა განწყვეტილ მიიღო, რომ გაეყინა მისი თანხები ქართულ ბანკებში, ეს გადაწყვეტილება გააუქმეს იმისათვის, რომ მას რომ აქონოდა ამ თანხებზე გამოეტანა ეს თანხები. შემდგომ ეხლა ისიც, რა თქმა უნდა, თქვენ ხო გესმით, რომ იუსტიციის სამინისტროს გადაწყვეტილება მისი მოქალაქის შეწყვეტაზე მასთანაც შეთანხმებულია და ეს არ არის რაღაც იუსტიციის სასამართლოს ინსტიტუციონალური გადაწყვეტილება, ეს არის ქართულ სამართლოს კოორდინირებული გადაწყვეტილება, თვითონ ამ ადამიანთანაც შეთანხმებული, მაგრამ ძალიან ეს ყველაფერი შეთანხმებულად კეთდება. თანხის გამოტანაც, მისთვის მოქალაქის შეწყვეტაც, იმიტომ რომ ეხლა ამით უნდა შემდგომ რომ მოხსნან ეს თემა, ანუ მას თუ მოეხსნება მოქალაქეობა თუ შეუჩერდება, მაშინ უკვე ეს თემა ეროვნული ბანკის ახლა პრეზიდენტის ყმადაღებული ბრძანებულების თემა მოიხსნება, მაგრამ თავისი ამოცანა უკვე მათ შესრულებული აქვთ. რაც შეეხება პერსპექტივას, ჩემს პირველ შეკითხვას უბრუნდები, ინსტრუმენტალიზაცია ეროვნული ბანკის, რომელიც უნდა წარმოადგენდეს ავტონომიურობის, ასე ვთქვათ, გასახიერებას, ხო, რაც პირდაპირ გავლენას ახდენს საფინანსო საბანკო სისტემის სტაბილურობასა და მდგრადობაზე და ბიზნეს სექტორზე საქართველოში, მათ შორის განსაკუთრებით პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოზიდვის ფაქტორზე და ასე შემდეგ. ამიტომ არის, ესე იგი, მე ბატონ ბადრი, შეკითხვას დავამთავრე. ბიზნეს ივანიშულს ბიზნესთან ურთიერთობის ძალიან სპეციფიური მოდელი ჩამოაყალიბა მან ამ წლების განმავლობაში, ბაში, რომ აი დითემებს ნუ შეეხებით, პოლიტიკასთან ახლოს ნუ მიხვალთ, ჯაფარიძე ხაზარაძის საქმე ანაკლია თავისთავად პოლიტიკასთან ახლოს იყო და ალბათ ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, მაგრამ დანარჩენებმა იმუშავეთ, აკეთეთ, ნუ პატარა კორუფციებზე, რაღაცებზე, გარეგებებს შეიძლება თვალი დაბხოჭო და რაღაცა, საქართველოს ეკონომიკა იზრდება, სხვა საქმეა რომ პარაზიტულ ეკონომიკას ვეძახით, რადგან რუსეთის
უსეთ უკრაინის ომის შედეგებზე პარაზიტირებს დიცილად და ზრდის ასე თქვათ მთავარი მაჩვენებლის ფაქტორი ეს არის, მაგრამ მიზდება და თითქოს აი ეს ბიზნესი პოლიტიკურად შეიძლება არ მოწონს, იმასაც ისიც არ მოწონს, მათ დიდ ნაწილს შეუძლებელია რომ საქართველოს ესეთი აქტიური ტემპებით რუსეთისკენ მიდის, მაგრამ მაინც ამ სტატუს კვოს ეგუებოდა მათი დიდი ნაწილი, არ გამოხატავდა ყოველ შემთხვევაში, ხო, ერთეულები გამოხატავდნენ საჯაროდ რაღაცა პოზიციას. ახლა გვაქვს პირველი შემთხვევა, როდესაც ეს სოციალური კონტრაქტი ივანიშვილსა და აი ამ ბიზნეს სექტორს შორის ირღვევა, იმიტომ რომ ივანიშვილი ასეთი საქციელით ნამდვილად არ განასახიერებს არც პოლიტიკური, არც ფინანსური, არც ეკონომიკური სტაბილურობის მაგალითს. პირიქით, ივანიშვილი გახდა თავარი დესტრუქტორი, ანუ თავარი საფრთხის მატარებელი ქართული საფინანსო სისტემისთვის, ბანკებისთვის და ბიზნესისთვის. აი ეს რა გავლენას მოახდენს შემდგომში რიგით ადამიანებზე, ჩოულებრივ ქართულ ბიზნესებზე და ოჯახებზე, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე დიდ ქართულ ემიგრაციაზე, რომელიც დიდ წილად ინახავს დღეს ეკონომიკურად საქართველოს. გაგიცხადეთ, რომ ახლა აი ეს საფრთხეს ამ ეტაპზე მე ვერ ხედავ, რა თქმა უნდა, შეეხება საბანკო სისტემის სტაბილურობას, იმიტომ რომ დინამიკა იგივე. ძალიან ძლიერი ბანკები არის, რომლებიც რეგულირდება, კიდევ ერთხელ ხაზინა გაუსვა, ინგლისელი დიდი ბრიტანის რეგულატორის მიერ. შესაბამისად, მაპატიეთ რო გახსენებთ, მაგრამ თურნამდე დღეს ძალიან კაფიოდ თქვა, რომ საქართველოში მოქმედი ბანკები საქართველოს რეგულატორს უნდა ემორჩილებინა. უნდა გესმოს ორი ქოლგაა, ხო? არსებობს ბრიტანეთის იურიდიული პირი, რომელიც ფლობს ქართული იურიდიული პირს, ბრიტანული იურიდიული პირი. არის 100% ფლობელი ქართული იურიდიული პირის, ბრიტანული იურიდიული პირი რეგულირდება ბრიტანელი რეგულატორის მიერ. ქართული იურიდიული პირი რეგულირდება საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ. მაგრამ ბრიტანული იურიდიული პირი, რომელიც ფლობს ქართული იურიდიული პირს და რომლის აქციებიც არის გატანილი ლონდონის საფონდო ბირჟაზე, ის რეგულირდება ბრიტანელი რეგულატორის მიერ და იქ ხელი არ მიუწვდება საქართველოს ეროვნულ ბანკს. შესაბამისად, ის, რასაც ჩვენ ხედავთ დღეს, არის პირდაპირი დარტყმა ეროვნული ბანკის რეპუტაციის მიმართ. ეს, რა თქმა უნდა, არის ძალიან დამაზიანებელი ზოგადად თლიანად ახმისთვის ჩვენი ქვეყნის, როგორც ფინანსური ცენტრის და ჩვენ ქვეყანას აქვს აბსოლუტურად განუსაზღვრელი შესაძლებლობები იმისათვის, რომ მართლაც იყოს რეგულარული ფინანსური ცენტრი. ვერც ერთი ქვეყანა, ხაზგასმით გეტყვით, ვერ დაიტრაბახებს, რომ ორი სისტემური ბანკი დღეს არის ლონდონის საფონდო ბირჟაზე. ეს არის წარმოგვიდგენ მიღწევა. ეს არის, რომ წარმოგვიდგენთ, რომ ქართული საფეხბურთო კლუბები თამაშობენ პრემიერ ლიგაში დიდი ბრიტანეთის დაახლოებით და თან კარგად თამაშობენ და არიან პირველ ადგილებზე. იმიტომ რომ ორივე ბანკი, რომელიც ივაჭრება დღეს ლონდონის საფონდო ბირჟაზე, არის ლონდონის საფონდო ბირჟის ინდექსის ნაწილი. ეს, რა თქმა უნდა, არ ესმის არც ამის მნიშვნელობა, არ ესმის არც ქართულოს ცნებას, არც მათ ლიდერს ბიჭინა ივანიშვილს, იმიტომ რომ ის თავისი სტანდარტით ზომავს ყველაფერს. შესაბამისად, მათთვის მნიშვნელოვანი იყო და მისთვის პირველად რამდენიმე ინსტიტუტის სრული კონტროლი, ეს არის პროკურატურა, ეს არის სასამართლო, ეს არის ეროვნული ბანკი, ეს არის კრიტიკის და უშიშროების სამსახური, ეს არის კრიტიკულად მისთვის მნიშვნელოვანი ინსტიტუტები. ამათ აკონტროლებს უშუალოდ თვითონ. დანარჩენი ინსტიტუციები მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, იქ მეტი ასე რომ მოქნილობა აქვს მიცემული ქართლოსების დღევანდელი ლიდერების მიმართ, რომელიც პირდაპირ, როგორც ახლა უკვე გამოიკვეთა, იმართებიან რუსული რეზიდენტურის მიერ. და ეს იმდენად თვალსაჩინოა უკვე, რომ ამის დაფარვას ვერ შეძლებს ვერანაირად, ვერანაირი განცხადებები მათი ლიდერების და უბრალოდ მართლა წარმოუდგენელია და რაღაც ტრაგედია, რასაც უყურებთ, ხო, კობახიძეს რა უქნა ივანიშვილმა. წარმოიდგინეთ, რა უქნა ახალგაზრდა კაცს, როგორ აბსოლუტურად დააკარგინა საკუთარი მე. და ადამიანი, რომელიც ყოველდღიურად არღვევს უდანაშაულოს პრეზუმციას, ყოველდღიურად რამდენიმეჯერ დღეში აღმოჩნდა, რომ თურმე აქ ფარცხალის შემთხვევაში მას აწუხებს მისი უდანაშაულოს პრეზუმციის დარღვევა შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ. ეხლა მართლაც ყველაფერს აქვს თავის საზღვარი, ამას ქვია შუმგარეცხილი რაღაც, მართლაც წარმოუდგენელი განცხადება, ხო? და ამიტომ ეს ადამიანები ახლა არიან რუსულ რეზიდენტურის გავლენის ქვეშ, იმართებიან რუსულ რეზიდენტურის მიერ. შესაბამისად, ყველა მათი განცხადება კალიბრირდება რუსულ რეზიდენტურის ინტერესებიდან და
ამ სტანდარტით, იმიტომ რომ სხვაგვარად ხო ვერ ახსნით იმას, რომ არც ერთი კრიტიკული განცხადება, რაც შეეხება ან გობახიძეს, ან ღარიბაშოს, არ გაუკეთებია რუსი ლიდერების განცხადებებთან დაკავშირებით, რომელიც პირდაპირ დღეს მაგალითად ხო მიულოცა პუტინმა სამხრეთ ოსეთის ხელმძღვანელობას რესპუბლიკის დღე, უთხრა როგორ მნიშვნელოვანი არის ესე იგი სამხრეთ ოსეთის განვითარება თურმე რუსეთისთვის. თქვენ მოისმინეთ რამე ქართულოსების მხრიდან კრიტიკული შეფასება, რომ მეზობელი ქვეყნის პრეზიდენტი შენს ოკუპირებულ ტერიტორიაზე თავს გრძნობს როგორც საკუთარ სახლში და ულოცავს დასცინის ჩვენს სუვერენიტეტს, ჩვენ საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს მხრიდან კრიტიკა არ არის, იმიტომ რომ მათი განცხადებები აბსოლუტურად კალიბრირდება, ანუ იფილტრება რუსული რეზიდენტურის მიერ და შესაბამისად რაღაც დონეზე ქართულოსების წარმოებებს არ უმნიშვნელო დონეზე აქვთ უფლება რომ თქვა რომ ქვეყანის 20% დღეს ოკუპირებულია, მაგრამ მათი ლიდერები თავს ესხმიან, შეერთებულ შტატებს ესხმიან, ევროპას. მაშინ ბოლო კითხვა ბატონო, თავს ესხმიან ევროპულ ღირებულებებს. კი ბატონო, აი რა ლოგიკასაც თქვენ ავითარებთ და არ ხართ ასე ვთქვათ ერთეული და გამონაკლისი არც როგორც პოლიტიკური პარტია საქართველოს სინამდვილეში, ეს მეტყველებს იმაზე, რომ საქართველო ძალიან ისეთი მკაცრი მექანიკური მართვის ქვეშ არის რუსული რეზიდენტურის. თუ ამას მოცემულობა კი რუტინული პოლიტიკური პროცესი უბრალოდ ასკარგავს ამ შემთხვევაში და იგივე არჩევნების მოლოდინიც შეიძლება ძალიან ბევრ ეჭვებთან იყოს დაკავშირებული. არა და ჩვენ ევროკავშირში ინტეგრაციისთვის ვიბრძვით, ჩვენი დასავლელი პარტნიორები ძალიან მნიშვნელოვნად მიიჩნევენ პოლიტიკურ პროცესის შედეგად, განვითარებას პროცესის და არ ჩვენ გვინდა ქვეყანაში რომ ზუსტად იმავე რუსეთს გაუხაროთ გული ასე ვთქვა და რაღაც ისეთი პროცესები განვითარდეს. აი როგორია ლელოს ხედვა ამ შემთხვევაში? დღეს ბატონი მამუკაც ასე ვთქვა საჯარო სივრცეში მიტინგის და აქციის ერთ-ერთ ლიდერადაც გამოჩნდა და ალბათ უფრო კიდევ უფრო მეტად გააქტიურდება, ხო? ანუ დაიწყო აქტიური ფაზა, ასე ვთქვათ, ხელისუფლება თვითონ ქმნის ამ მიზეზებს და საბაბებს და არა იმდენად კიდევ ოპოზიცია, მაგრამ ოპოზიციამ როგორ უნდა უპასუხოს ამას, განსაკუთრებით იმ გამოწვევებს, რაც ახლა თქვენ საუბრობდით. იცით რა, მე ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია, რომ ჩვენს თანამოქალაქეებს ჩაუნერგოთ სიმშვიდე. მათ ისინი დავარწმუნოთ იმაში, რომ ხელისუფლების ცვლილება მოხდება აბსოლუტურად შვიდად არჩევნების გზით. ი დავარწმუნოთ იმაში, რომ არანაირი არეულობა ამ ქვეყანას არ ემუქრება პირიქით, თუ ვინმე წარმოადგენს საფრთხეს ამ ქვეყნისთვის, ეს არის ქართული ოცნება. ნები უკვე მე რამდენი გადაწყვეტილება ვნახეთ ქართული ოცნების, რომელიც იწვევს ნებათაღელვას, ხალხის ქუჩაში გამოსვლას, საზოგადოების გახლეჩვას, ხომ? ჩვენი ამოცანაა, რომ ხელი შევუწყოთ საზოგადოების გამთლიანებას, ჩვენი ამოცანაა, რომ სიმშვიდე მოვიტანოთ ჩვენს ქვეყანაში, ჩვენი ამოცანაა, რომ ჩვენი უსაფრთხოების გარანტორები ვინც არიან, მართლაც სახელმწიფოები, ჩვენი მეგობრები, რომლებიც დაინტერესებული არიან, რომ ჩვენ ქვეყანაში იყოს სიმშვიდე, შვიდობა და კეთილდღეობა, მართლაც მოხდეს ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან რეალური დაახლოება, საქართველოს რაც შეიძლება სწრაფად ევროკავშირში გაწევრიანება და ჩვენ ეს ძალიან შვიდად უნდა აუხსნას ჩვენს თანამოქალაქეებს, უნდა დავარწმუნოთ იმაში, რომ ამ ხელისუფლების ცვლილება ნიშნავს სიმშვიდეს, ნიშნავს უსაფრთხოებას, ნიშნავს კეთილდღეობას და ჩვენი ქვეყნის სწრაფ ინტეგრირებას ევროატლანტიკურ სტრუქტურებში და ჩვენი ერის მრავალ საუკუნოვანი ნატოს ასრულებას, რომ ერთხელ და სამუდამოდ ჩვენი ქვეყანა იყოს უსაფრთხოდ, ჩვენი ქვეყანა იყოს აბსოლუტურად უზრუნველყოფილი. დაცვით, შესაბამისი დაცვით, რომ აღარასოდეს აგრესორს აღარ გაუჩნდეს, აღარ მოუვიდეს თავში აზრად ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის დარღვევა. ამიტომ მე ვფიქრობ, ეხლა ჩვენი ამოცანა არის სწორედ ის, რომ დარჩენილი პერიოდი არჩევნებამდე გამოვიყენოთ ჩვენს თანამოქალაქეებთან საუბრისათვის, ჩვენი ხედვების, ჩვენი გეგმების, ჩვენი პროგრამის გაცნობისათვის და რაც თავარია, ამოცანა რომ გავამთლიანოთ საზოგადოება, იმიტომ რომ ჩვენ რასაც ხედავთ ეხლა ქართულოსნების ამოცანა, რაც შეიძლება გააღრმავოს დაპირისპირება, რაც შეიძლება მეტი, ასე ვთქვათ, ადამიანი ჩართოს თავისი მხრიდან აგრესიულად განწყობილი, რომელიც პირდაპირ ფინანსდება ქართულოსნების მხრიდან და ნებისმიერ განსხვავებულ აზრის მქონე ადამიანს თავს დაესხან ათასგვარი ტროლები, ბოტები, ეს გაგრძელდება, ეს იქნება, მაგრამ ჩვენ აუცილებლად ნახავთ ხელისუფლების ცვლილებას. ახლა ბოლო შეხვედრაზე ევროკავშირის დელეგაციასთან კიდევ ერთხელ გაისმა
ჩვენი ევროპელი მეგობრებისგან ის, რომ ჩვენ მყარად გავართ ჩვენი მეგობრების ქართველი ხალხის გვერდით და ის ის ხაზგასმით თითქოს, რომ თუკი იქნა გადაწყვეტილება გამოდინარე ქართული ოცნების მავნებლური და დესტრუქციული მოქმედებებიდან, რომ ქვეყანამ არ მიიღოს ევროკავშირის წევრობის კანდიდატ სტატუსი ამ წლის ბოლოს, მათ თქვეს, რომ ეს არ ნიშნავს, რომ თქვენ შანსი გაგიქრათ. არა, ჩვენ ვართ თქვენს გვერდით. ამიტომ ჩვენი ხალხის ხელშია ჩვენი ქვეყნის მომავალი. მე ძალიან ოპტიმისტურად ვარ განწყობილი. ეს ხელისუფლება შეიცვლება მშვიდად, ყოველგვარი არეულობის და ზედმეტი, ასე ვთქვათ, განცდების და ემოციების გარეშე, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ამ თუ ვინმე ამ ქვეყანაში არეულობა აინტერესებდა, ეს არის ქართული ოცნება და მათი დამკვეთები მოსკოვიდან, იმიტომ რომ ერთადერთი სახელმწიფო, რომელიც სულ ყოველთვის ცდილობდა დღიდან საქართველოს დამოუკიდებლობისა, რომ ქვეყანაში ყოფილიყო არეულობა, დაპირისპირება სამოქალაქო, ეს იყო ჩვენი შვილი მეზობელ რუსეთის ფედერაცია. მადლობა შურს თქვენი ოპტიმიზმის და ძალიან მინდა, რომ ამ ოპტიმიზმს უფრო და უფრო მეტი საფუძველი გაუჩნდეს. ბატონი ბადრი ჯაფარიძე გვესაუბრებოდა სტუდიაში.